ამერიკის პრეზიდენტმა ჯო ბაიდენმა გადაწყვეტილება მიიღო დაეტოვებინა საპრეზიდენტო რბოლა და ამერიკელებს ეს ინტერნეტით აცნობა. სამი დღის შემდეგ ოვალურ კაბინეტში გამოსვლისას მან განმარტა, რატომ მიიღო ეს გადაწყვეტილება. ბაიდენმა ისაუბრა ამერიკულ პოლიტიკაში თავის 50-წლიან მოღვაწეობაზე, მის საპრეზიდენტო მიღწევებზე საშინაო და საგარეო კუთხით და მოუწოდა ახალი ენერგიით მართვისკენ სამომავლო გამოწვევების წინაშე. ვერაფერი შეაფერხებს ჩვენი დემოკრატიის გადარჩენის ძალისხმევას. ეს მოიცავს პირად ამბიციებსაც. ასე რომ გადავწყვიტე, რომ წინსვლის საუკეთესო გზა ჩირაღდნის ახალი თაობისთვის გადაცემა. ეს არის ჩვენი ერის გაერთიანების საუკეთესო გზა. You know there is a time and a place for long years of experience in public life. ბაიდენმა მადლობა გადაუხადა ვიცე-პრეზიდენტ კამალა ჰარის, რომელიც ახლა დემოკრატთა საარჩევნო რბოლას უდგას სათავეში და დემოკრატი დელეგატების საკმარისი მხარდაჭერა აქვს ყრილობაზე შესაძლო ნომინაციისთვის. ბაიდენმა ჰარის გამოცდილი მკაცრი და შემძლე უწოდა და დასძინა, რომ არჩევანი ამერიკელ ხალხსია. მას ტრამპის სახელით არ მოუხსენებია, თუმცა ანალიტიკოსები ამბობენ, რომ ბაიდენის გაფრთხილებები მასზე მიუთითებდა. მან ისაუბრა პოლარიზაციაზე, ძალადობასა და პოლიტიკურ ძალადობაზე. ეს ყველაფერი ასახავს ყოფილ პრეზიდენტს დონალდ ტრამპს და მის პრეზიდენტობას. ბაიდენმა ისაუბრა იმ საფრთხეებზე, რომლებიც ქვეყანას ემუქრებოდა, როდესაც მან თეთრი სახლი დაიკავა 2021 წლის იანვარში. ასე რომ ეს რა თქმა უნდა ეხებოდა დონალდ ტრამპს. ეს არ იყო დონალდ ტრამპზე სასაუბრო დრო. ეს არ იყო მისთვის წინასაარჩევნო გამოსვლის დრო. პრეზიდენტმა თქვა, რომ მისი ფოკუსი ახლა ისეთი საშინაო გამოწვევები იქნება, როგორიცაა სამოქალაქო უფლებები და საარჩევნო თავისუფლება, იარაღის უსაფრთხოების რეფორმები, კიბოს წინააღმდეგ ბრძოლა და უზენაესი სასამართლოს რეფორმა. მან ასევე დაასახელა უამრავი გამოწვევა, რომელსაც ამერიკა საზღვარგარეთ აწყდება, ღაზასა და უკრაინაში ომის ფონზე, და მაშინ, როცა ჩინეთი აღმავალი გამოწვევაა ინდო-წყნარ ოკეანეში. ეს ნამდვილადაა საკითხი, რომელიც მე ვფიქრობ, რომ ხალხს აწუხებს, ის თუ როგორ უმკლავდება მავალი პრეზიდენტი საგარეო პოლიტიკის კრიზისებს. ამეთავზე ბაიდენი კვლავ მთავარი მოქმედი პირია ამერიკის პოლიტიკაში. ის ქავ სპორტსმენს, რომელიც დიდების ხეივანში ასრულებს კარიერას და პენსიაზე გადის და გულშემატკივრების მხარდაჭერას იღებს. ხანგრძლივი 50 წლიანი დიდი კარიერისთვის. ბაიდენმა სიტყვით გამოსვლის ბოლოს მაყურებელს კარგად ნაცნობი გზავნილით მიმართა. Great thing about America is here. დიდებული რამ ამერიკის შესახებ ისაა, რომ აქ მეფეები და დიქტატორები არ მართავენ ქვეყანას. მას ხალხი მართავს. ისტორია თქვენს ხელშია, ძალაუფლება თქვენს ხელშია, ამერიკის იდეა თქვენს ხელშია.